და მიხეილ საგარელთანეთეთ გვერდება რადიო იმედის მსმენელიც. დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბედნიერ დილას, ბედნიერ კვირას, გისურვებთ უპირველეს სკოლისა. გერჩხებების ზონაში ვარ, მოხვედრილი, წყალი, წყალი უნდა ჩქრიალებდეს ახლა სიმშვიდის, ასე ვთქვათ, სიმბოლოა. უნდა გამშვიდოთ უცებ. აი ხასიათზე მოგიყვება. აბა ნახოთ ამ კვირაში რა გადავა. აბა ნახოთ ახლა რა ტენდენციები გვა, თუმცა აი ეს ქეგავს სითხე, გვერდზე ჩაი, ჩაის სახით. ახლა პირველში დავიწყოთ რით, თვითონ კვირა, ზოგადად ცუდი არ არის, სამ რიცხვამდე. სამი რიცხვიდან დედამიწა შედის უარყოფით ენერგოველში, მეორე სიტუაცია ირევა. არჩევნების მერე დაიწყება. არჩევნების პოსტ ხო პერიოდია. ეხლა მთლიანობაში მოდი თქვა ასე ეს კვირა ხელს უწყობს მეტნაკლებად საქმეან შესაძლებლობას ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ზიაფთელობა იქნება სტაბილური. ამაზე ეხლა ვისაუბრებ თავისთავად. ეხლა ერთი მნიშვნელოვანი მომენტი კიდევ გეომაგნიტური დღეების გათვალისწინება. 4 შაბათი, 5 შაბათი, პარასკევი, ზედიზე 3 დღე და შემდგომ კვირა. განსაკუთრებული ყურადღება მათ ვისაც საათ გუხზე ძარღვანი პრობლემები და მოხუცებს, იმიტომ რომ ამ დღეებში ტრადიციულად რადიკალურად იცვლება წნევა, წნევის გაზომვა, აუცილებელი პრეპარატების მიღება და სიმშვიდე, ნუ სახში ყოფნა თუ შესაძლებელია, ეს ამ დღეებში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მიზანშეწონილი. ეს ერთი. ახლა მეორე მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, ინტელექტის კომუნიკაციის მართველი პლანეტა მერკური. დღეიდან ხდება უკუმავალი რეტროგრადული 18 ოქტომბრამდე. ნიშნავს რას? კოსმოსი ამით რაზმის სიგნალებს. დაუბრუნდით ძველ იდეებს, ძველ პროექტებს, ძველ ურთიერთობებს, რომელიც რატომღაც არ შედგა, ან არ წარიმართა სწორად, მათი შეცვლის ახლებურად წარმართვის პერიოდია ახლა ზუსტად. ამიტომ გეუბნებიან, ახალი საქმე არ დაიწყოთ. ახალი იდეა პროექტის რეალიზაცია ახლა გაცილებით რთული იქნება. ახალი ინფორმაციის მოძიება ასევე რთული იქნება ახლა. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ შეუძლებელი, მაგრამ მეც რთულებთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ ჩვენ გვაბრუნებენ წარსულ იდეებთან, წარსულ პროექტებთან, რომელიც რატომღაც ვერ განხორციელდა, ან არასწორი წარმართა და მათი შეცვლის ასეთ პროგრამა გვაქვს 18-ამდე. მაგრამ ეს შეცვლის კომუნიკაციას. ამიტომ საცობების ალბათობა ტრასებზე, მოიმართებს და გზებზე, გაითვალისწინეთ. რთული იქნება, ესე იგი, არა მარტო კომუნიკაციის მიღება სათანადოდ, არამედ ურთიერთდალაგება და შეიძლება რთული სიტუაციების. ამიტომ პოსტ სტორეთ აი ამ არჩევნების შემდგომ ძართული იქნება მოლაპარაკების წარმოება. იმიტომ რომ ურთიერთგაგება მცირდება ადამიანებს შორის, პარტიებს შორის, ჯგუფებს შორის და ასე შემდგომ. ამიტომ ეს პერიოდი 18-ამდე არ ვარგა ახალი მნიშვნელოვანი იდეების დასაწყებად, ასევე მნიშვნელოვანი შეიძლება ახალი სამსახურის დასაწყებადაც არ ვარგოდეს ჯობია ისევ მოვითმინოთ 18-ამდე და მერე დავიწყოთ რაღაც სიახლეები, ვიდრე ახლა დავიწყოთ რაღაც ახალი და მერე ის არ წარიმართოს ისე როგორც ჩვენს გსურს. ამიტომ კოსმოსი თავისი კანონები აქვს, რომელიც გასათვალისწინებელია. ეხლა რაც შეეხება უკვე ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, მათ პერსპექტივებს, რა ტენდენციებია აქ. დავიწყოთ ვერძის პირველი ნიშნით. ძალიან აქტიურები არიან, ენერგიულები, ინიციატივიანები. ვერძი ახლა არნახულად ქარიზმატული, არნახულად მიმზიდველია. ეს არის საუკეთესო პერიოდი იმისთვის, რომ მათ ხელშეკრულებები დადონ, სხვაც მიხედვით იმისა, რომ მეტრო რეტროგრადულია მერკური, აი ვერძს უფრო მეტად გაუმართლებს ამ კუთხით. მაინც შეძლებს ხელშეკრულებების დადება, სიმდრად შოუპოვარია და წარმატებულია. ვერძის ნიშანია, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში შეუძლია მას ქორწინება, სასყვარულ ახალ ურთიერთობების წარმოჩენა, ძველი ურთიერთობების უფრო მაღალ დონეზე აყვანა, სხვადასხვა კავშირების, მათ შორის საქმიანი კავშირების ჩამოყალიბება, კონტაქტებისთვის, შეხვედრებისთვის, ეს პერიოდი მათთვის ძალიან ეფექტურია. ამიტომ ვერცთან ენერგოტონუსი მაღალი აქვს, ძალიან ზეარო იყვნენ და ძალიან აქტიურია, ამიტომ შესაძლებლობებით ახსოვსი კვირა. რასაც ვერ ვიტყვი კუროსი. აი ახლა მოდი ასე ვთქვათ, კუროს და მის ნათესავებს, კირჩხიბებს და ქალწულებს და შემო, გვაქვს ერთი და იგივე პრობლემა. რა პრობლემა? ორგვარი. ანუ რა, პირველი, ჯამთელობის ტონუსი ცირდება. ანუ შესაბამისად ნიშნავს რას, შეიძლება ადვილად დავიღოთ უფრო მეტად. ამიტომ ნუ გადავიტვირთებით, მივცეთ ორგანიზმს დახარჯული ენერგიის აღდგენის საშუალება. ანუ შეძლებს და გვარად მეტად დავისვენოთ. თუ ჩვენ დავიღალეთ, გადავიტვირთეთ, ცხადია, ნევროზული სტრესული სიტუაციები მოიმატებს, შეცდომის ალბათობა მოიმატებს და გაღიზიანების ალბათობაც მოიმატებს. და შედეგად ჩვენ გავაფუჭებთ მეორე ეტაპს, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ კვირაში. რა არის მეორე ეტაპი? ხოვოთ ჩვენს თანაწამყვანებს იქითა გუნდიდან, რომ ერთი კვირა დაგვასვენონ. ჩაგენაცვლები. სამაგიეროდ, არა, ახლა მომისმინეთ, საქმიანი კუთხით პოზიტიური შანსები გვაქვს.
აი ნახეთ რა ხდება ესე ჩვენ უნდა შევანას თუ ერთმანეთს დასვენება და საქმე. ისე რომ არ გაფუჭდეს არც ერთი და არც მეორე. ყუროს მაგალითად აქ შესაძლებლობა რისი? თუ პირველ ნახევარში სექტემბრისა რაღაცა იყო მნიშვნელოვანი იდეები დასახული, აი მათ რეალიზაცია ხა შესაძლებელია. არა ის რომ აი ხა ჩამოყალიბდეს დღეს და ხვალდაიწყონ, არა. სექტემბრის პირველ ნახევარში თუ ის იყო უკვე დაგეგმილი მეტნაკლებად რაღაც შემზადებული, მაგრამ რატომღაც არ დაიწყეთ. აი ხა შეგვიძლია ამის დაწყება განხორციელება. ამასთან ერთად ეს კარგი პერიოდია, რომელიც ხელსკობს რას? ძველი საქმეების დასრულებას, ყოველდღიური ვალდებულებების შესრულებას. რეცეც იქნება ძალიან მშვიდი და გაცნობასტრებული, მაგრამ ჯანმრთელობას მეექცეოთ ყურადღება, რათა ცოტა მეტად დავისვენოთ. აი ტყუპებს ეს პრობლემა არ აქვს. ტყუპები არის არანახულად აქტიური, ენერგიული, ინიციატივანი, საუკეთესო პერიოდი აქვთ რომანტიკული თავგადასავლებისათვის, საცხოვრებელ კონტაქტებისათვის, შვილებთან ურთიერთობების გასაუმჯობესებლად, კონკურსებში, ლატარეებში მონაწილეობის მისაღებად, სადაც წარმატების შანსი არანახულად მაღალია. ტყუპები აქვთ ექცევა საყოველთაო ყურადღების ცენტრში. თავისი არანახული ორატორული მონაწილეობის გონება მახვილობით, ამიტომ შეიძლება იყოს ფრიად პოპულარული და საგზნობად გაზარდოს თავისი ავტორიტეტი. სხვა შეშ ძალიან კარგი ხელმძღვანელის შეიძლება ფუნქციაც კი შეასრულოს თუ დაჭირდება სამსახურებრივ ან რაღაც პროექტების განხორციელების დროსაც. რა შეიძლება გირჩება? ჩემო კარგებო, იგივე გაქვთ რაც ასე იგი კუროსთან მიმართებაში. ერგოტონსი ეცემა. ამიტომ ნუ გადაიღლებით, ეცადეთ დაასვენოთ საკუთარი თავი. ანუ მოდით ესე ვთქვათ, რომ ვეცადოთ, ვიმოქმედოთ პრინციპით ჩვენჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, იქნება უფრო სწორი. არავით არის უსტრაფობა, არავით არის სარისკო მოქმედებები და ზედმეტი აზარტი, ეს იგრძალება. სამაგეროდ, აი გაქვთ საყოფაცხოვრებო საკითხები მოსაგვარებელი, ძალიან კარგია. მათ შორის სარემონტო საქმე დაუშვათ სახლში, დაუშვათ საყიდლები სახლისთვის, საოჯახო სამთავრობო ურთიერთობების გასაუმჯობესებლად, მაგალითად ქონდათ რაღაცა პრობლემა რომელღაც ნაცისავთან, აი ამის მოგვარებისთვის საუკეთესო დროა. ამიტომ აი ამ კუთხით მოდით ეს ვთქვათ, სამშობლოს პატრიოტიზმისთვის, იმისთვის რომ ჩაეხედოთ ტრადიციებში და ღრმად და ერთიანობა იპოვოთ ამასთან, აი ამისთვისაც ძალიან კარგია. თქვენ ხო საერთოდ სამშობლოს პატრიოტი ნიშანი ხართ ტრადიციულად, ხო? კერჩხებები სხვა შეშ უცხოეთში დიდი ხნით ვერ მიდიან. ნოსტალგია ეწყებათ. ხო, ამიტომ ეს მომენტი თქვენთვის დამახასიათებელი, ამიტომ საოჯახო, საათესო კონტაქტებისთვის და აი სახლში კომფორტის შექმნისათვის იქნება ძალიან კარგი. ეხლა სახლს გარეთ პატარა დისკომფორტი გაქვთ, მოდი ესე ვთქვათ. გავითვალისწინოთ. რაც შეეხება ლომებს, ლომი ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან ინიციატივიანია, ეხლა არანახულად ქარიზმატულია და ეხლა ზურას რაც აიტერ არანახულად სექსუალურია ჩვენ გარკვეულ. ამიტომ ინტიმური ურთიერთობებისთვის, შემოქმედებითი კონტაქტებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ეს ის პერიოდია, რომელსაც მას შეუძლია მრავალფეროვანი კონტაქტების დამყარება, მოგზაურობისა და მგზავრობისათვის საუკეთესო პერიოდი შეიძლება მიიღოს ახალი საინტერესო ინფორმაცია. გამოჯობესოს ურთიერთობები მაგალითად ახლობლებთან, იგივე დაუშვათ დებთან, ძმებთან, იგივე მეგობრებთან. ეს კონტაქტები იქნება ძალიან წარმატებული და მათი თანადგომაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მისთვის. ამიტომ ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი აქვს. ლომებო, თქვენ ერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, იაქტიურად. თქვენთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ქალწულებს იგივე ჭირს, რაც კირჩხებს და კუროს, ამ შემთხვევაში რა? ენერგოტონუსი ეცემა, ჯანმრთელობა არ მდგრადია, ამიტომ დაასვენეთ საკუთარი თავი და ზედმეტ პასუხისგებლობა საკუთარ თავზე ნუ აიღებთ, რათა არ გადაიღალოთ. მაგრამ სამაგეროდ ფინანსური კუთხით პერიოდი კარგია. აი შეიძლება მაგათად მატერიალური დივიდენდები მიიღოთ ადრე საქმეებისაგან, დაწყებული საქმისგან თუნდაც. აქ შეიძლება ბიზნეს პროექტები განახორციელოთ, რომელიც ასევე მატერიალური დივიდენდის მომტანია. კაპიტალ დაბანდებისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ფინანსური ოპერაციების ჩასატარებლად. ამიტომ რამდენიც აი ესეთი კუთხი პერიოდი კარგია, იმდენად ჯანმრთელობა შეიძლება ცოტა მეტი ახლა ყურადღება და დასვენება და არ გადატვირთვა. სასწორი, აი ვინ არის მთავარი ფავორიტი? მზე ახლა სასწორი ზოდიაქოშია, მარსი, მერკური ყველა სასწორი ზოდიაქოს ნიშანში არიან, ამიტომ მთავარი ფავორიტი იღბალი არნახულად მაღალია, ქარიზმა და მიზდულობა საოცარი. მოლაპარაკებაა პრობლემა, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს მიმართავ, ახლა სირთულეები რო იქნება. სასწორი გაუშვით მოლაპარაკებას. ყველაზე კარგად მოლაპარაკებას საწარმოებს იგი. დიპლომატიურიც არის, ესთეტურიც არის, ჭკვიანიც არის, მოდი ასე ვთქვათ, ამიტომ იდეების რეალიზაციისათვის, ორგანიზატორული მონაცემების გამოსავლენად, პასუხისგებლობის ასაღებად საკუთარ თავზე და წარმატების მისაღწევად საუკეთესო პერიოდია წლის განმავლობაში სასწორებს. ამიტომ სასწორებმა უნდა აქტიურად იმუშაონ და იმოქმედონ. რასაც ვერ ვიტყვი მორიელზე. მორიელს ცოტა რთული პერიოდია, ენერგოტონუსი ეცემა, აქედან გამომდინარე ფარულ მტრები, ჭორები, ინტრიგები, ზურგს უკან, ამიტომ რეაქციას ყურადღება რა ხდება უკან, მათ შორის ზოგიერთი საეჭო მეგობრის მოქმედების მიმართ ყურადღებაა საჭირო. არავით არის სეროზული პასუხისგებლობის ვალდებულების აღება საკუთარ თავზე. არავით არის ზერმეტი დაპირებები ეხლა. უფრო მეტის, თუ მან არ დაისვენა ზაფხულში, ეხლა აშკარად იგრძნობს შინაგან დაღლილობას. ამიტომ
ჯობია უკვე ყოველდღიურ საქმეებზე გადავიდეს, შემოიფარგლოს ამ საქმეები და გადავიდეს ინდივიდუალურ საქმიანობაზე. კოლექტიური ძალისხმევა ნაკლებად ეფექტურ იქნება, იმიტომ რომ ეს ნიშანი ცოტა გაღიზიანებულია. რამაც შეიძლება გააღიზიანოს ასევე სხვებიც. ამიტომ მორიელს ჭირდება ცოტა მეტი სიფრთხილე და აუცილებლად უნდა დაიცვას საიდუმლო. ანუ ინფორმაციას ნუ გათქვას წინა წინ, ჯერ ნაბიჯი გადადგას, მერე გათქვას. აი მაშინ იქნება უფრო მეტად წარმატებული, თორე სხვები მომენტარად გამოიყენებენ მის მიერ გათქმულ რაიმე ინფორმაციას. შილდოსანი, აი ვინ არ ერთ ჩვენ წარმატებული ოთარი აგერბატონო. ეხლა მშვილოსნები არანახულად აქტიურები, ოპტიმიზმით ახსოვს, ენთუზიასტები არიან და თავარია ყველაფერი გამოსდით, იღბალი მათ ხარეს არის. ეს არის პერიოდი ძალიან კარგი უცხოელებთან აქტიური კონტაქტებისათვის, იდეების რეალიზაციაც კი უცხოელთან მიმართებაში ან კაპიტალ დაბადება იქნება ძალიან წარმატებული. აქ უფრო მეტის გავლენიანი პირები მაქსიმუმად ხარს დაუჭერენ მათ მოქმედებებს. უფრო მეტი შეიძლება დააფინანსოს არაერთი მათი პროექტი და იდეა. ამიტომ პერიოდი ძალიან კარგია მრავალფეროვანი კონტაქტების ის საუკეთესო ორგანიზატორული მონაცემების გამოსავლენად, იგივე მატერიალური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ჩვილდოს ნებო თქვენთვის ერთ-ერთ საუკეთესო დროა. რასაც ვერ ვიტყვი ფლათხისკაზე, მაგრამ ბოლომდე ვერა. თხისკას იგივე პრობლემა აქვს, რაც მიწის დაწყლის ნიშნებს, ანუ რა, ენერგოტონუსი ეცემა, ჯანმრთელობა არასტაბილურია, ამიტომ ნუ გადაიტვირთები, ნუ გადაიღრები ზედმეტ პასუხისგებლობას, ნუ აიღებ საკუთარ თავზე. დროეს მეტ ძალისხმევას ითხოვს, მაგრამ სამაგიეროდ კარიერული კუთხით აქვს ძალიან კარგი პერსპექტივები. უცებ შეიძლება მისმა მოქმედება მიიპყროს სხვა ხელმძღვანელის ყურადღება და იგი დააწინაურონ. შეიძლება შეესთავაზონ ახალი პერსპექტივა კარიერული განვითარების კუთხით, ხისკება, ნუ გავიწყდებათ რომ ეხლა სწორედ თქვენ ზოდიაქოს ნიშანშია ფარველი ანგელოზი სელენა, თეთრი მთვარე, რაც ხელს უწყობს თქვენს კარიერულ განვითარებას, ამიტომ იმუშავეთ, თავიც გამოიჩინეთ, რათა წინსვლის პერსპექტივა იყოს და იქნება კიდეც, მაგრამ თან დაასვენეთ ორგანიზმზე, გადატვირთვის გარეშე. აი მეწყული, ვინ იგზნობს თავს ყველას თავისუფლად? ის შეზღუდვები, რომელიც მას ჰქონდა წინა პერიოდში, ზეკნაბერს პირა პერიოდში, ახლა პირიქითა სიხსნება. ეს ნიშანი გზნობს ხდება უფრო თავისუფალი, ხდება უფრო დამოუკიდებელი, ნაკლებად კონტროლირებადი, ამიტომ გაილაღებს. ენერგოტონუსი მატულობს, ხდება ფრიად ორიგინალური თავისი მოქმედებისას, არასტანდარტული აზროვნების მატარებელი და ფრიად წარმატებული. ამიტომ გინდათ იდეების რეალიზაციის კუთხით, მრავალფეროვანი შეხვედრების მოლაპარაკების კუთხით, თქვენი იდეების წარმოჩენის კუთხით, რასაც საზოგადოება ახლა უფრო მეტად მიიღებს, ვიდრე მაგათაც სექტემბრის პირველ ნახევარში, ამ კუთხითაც მატერიალური მდგომარეობის გამოჯობის ეს კუთხით რაღაც საკითხების თვალსაზრისით ეს პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესოა. ამიტომ იაქტიურეთ შესაძლებლობების შემოქმედებითი ფინანსური პროფესიონალური აშკარად მატულობს თქვენს ცხოვრებაში სასიკეთოდ. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, თევზები ცოტა გზნობენ ენერგიის დეფიციტს. აქ ამიტომ ისეთი ენერგიული ეს ნიშანი არ არის. ამიტომ ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი, ნუ გადატვირთავ ზედმეტად ორგანიზმს, თვამის საშუალებას მოგცემენ მეგობრები და ახლობლები. რატო? იმიტომ რომ იმათი თანადგომა ახლა არის არნახულად მაღალი. ამიტომ ისინი გიკიჟინებენ და აკეთნა გამომნარე თქვენ უფრო მეტად ცდილობთ რომ იაქტიუროთ. შესაბამისად დასვენება პლუს აქტიური პოზიცია. აი ეს უნდა შეუხამოთ, იმიტომ რომ შემოქმედებითი კუთხით, ზოგიერთი იდეის რეალიზაციის კუთხით და უფრო მეტიც მორალურად და ფინანსურადაც დაგეხმარებიან ახლობლები და მეგობრები ამ პერიოდში. ამიტომ ესეც ხელს უწყობს თქვენი იდეების შემდგომ რეალიზაციას, პროექტების განხორციელებას. ამიტომ საქმიანი კუთხით პერიოდი ცუდი არ არის, მაგრამ დასვენების რეჟიმის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ამას შეძლებთ, მაშინ გააძლევთ შვიდად კარგად გაევლით ამ პერიოდს. მაგრამ ვიმეორებ, გადატვირთვის გარეშე. ვინც გაფრთხილებულია ზურა, მიცის? ის შეერაღებულია. ვინც შეერაღებულია, ის გაფრთხილებულია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი უკვე რეკლამის დროა, იმედი სტილის ეთერში დროებით.